Უბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში სტუმარი ჩემო გვერდთა, სოფო მაისურაძე, კინომიმომხილველი. ვისაუბრებთ, როგორც რეკლამამდე გითხარით, კეთრინ სტოკეტის წიგნის შესახებ, მოსამსახურე, ასევე ეკრანიზაციის შესახებ და მე ამ შემთხვევაში ბასას ფუნქციას შევითავსებ და გეტყვით, რომ ინგლისურიდან თარგმნა მზია კეკელიძემ და არის პალიტრა ელის გამომცემლობა. ჩვენ შეგვიძლია ახლა ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ბექა მაისურაძე მოგვიმზადა და შემდეგ დაუბრუნდებით და განვაგრძობთ საუბარს. When the glory comes, it will be ours, it will be ours. Oh, one day. I have a dream, one day. 50 წლის წინ მარტინ ლუთერ კინგი ოცნებობდა, რომ ერთ დღეს მისი შვილები ცხოვრობდნენ ქვეყანაში, სადაც მათ არა კანისფერის, არამედ ბუნების გამო განსჯიდნენ. ეს იყო ოცნება, რომელმაც ამერიკელების ცხოვრება შეცვალა. ფერადკანიანი მოსამსახურე ეიბი ლინიკი მის გაზრდილ 17 თეთრკანიან ბავშვსა და რასიზმის გამო მოკლულ ერთადერთ შვილზე გვიყვება. ცდილობს გაგვაგებინოს, რას ნიშნავს იყო ფერადკანიანი ქალი მისისიპიში, თანაც 60-იან წლებში. ამასობაში კიდევ ერთ ბავშვს ზრდის. მუდმივად უმეორებს იმას, რაც მისთვის არასდროს უთქვამთ. კეთილი ხარ, ჭკვიანი ხარ, მნიშვნელოვანი ხარ. სამოცი 60-იანი წლების სისტემატიური ზეწოლის პერიოდად ითვლება, როდესაც მოსახლეობა დაშინებული იყო კანისფერის გამო. გაუპატიურება ლინჩის წესი, სროლა, ცემა, დაწვა. ეს ის მეთოდებია, რომელსაც ხალხის გასაკონტროლებლად პოლიციაც კი იყენებდა. ერთი ამბავი მინდა გავიხსენო, რაც მოხდა 1957 წელს არკანზასში, როცა 9 შავკანიანი ადამიანი მივიდა თეთრების სკოლაში. ანუ კანონმდებლობაში შეტანილი იქნა კანონი, რომ შავკანიან ადამიანებს ეძლეოდათ უფლება ევლოთ თეთრებთან ერთად სკოლაში. ამას წინ ახუდგა მთელი ის მოსწავლეები, თუ რა ქვია, მოკლედ ეს თეთრკანიანი ადამიანები, მაგრამ პრეზიდენტმა გაგზავნა ჯარი, რომელიც ამ 9 ადამიანს იცავდა, მუდმივად თან დაჰყვებოდა და ამ ადამიანებმა მოიპოვეს უფლება და ეს არ იყო მხოლოდ 9 ადამიანის მიერ დაუშვათ საკუთარი ბიზნესის მიღწევა, ეს იყო სოციალურად მნიშვნელოვანი მოვლენა. კეთრინ სტოკეტის მოსამსახურის სენტიმენტალურ ისტორიებს ხშირად სამოქალაქო უფლებების ან რასებს შორის ურთიერთობების სასწავლებლად იყენებენ. ჯექსონის ამერიკის სამხრეთში მდებარე პატარა ქალაქის ცხოვრება მთლიანად იპყრობს ადამიანების ყურადღებას. პერსონაჟებიც კი რეალური ადამიანები ვით შემოდიან ჩვენ სივრცეში და თანდათან გასული საუკუნის 60-იანი წლების ატმოსფეროს ქმნიან. ამასობაში 1965 წელს მარტინ ლუთერ კინგი საპროტესტო გამოსვლებს იწყებს. გზა სელმადან მონტგომერამდე სახიფათო, საშიში და დაბრკოლებებით სავსე იყო. არჩევნებში ხმის მიცემის უფლების მოპოვება ათასობით შავკანიანს სიცოცხლის ფასად დაუჯდა. ამ ადამიანებმა დაიწყეს ბრძოლა თავიანთი უფლებებისთვის და გარკვეული შედეგი და საკმაოდ დიდი შედეგი მიღწეულია, თუმცა დღესდღეობით კვლევებით, სოციალური ფსიქოლოგიის და სოციოლოგიური გამოკვლევებით დასტურდება ნეორასიზმის არსებობა და ნუ რასისტული პრეჯუდისების არსებობა ადამიანებში. კეთრინ სტოკეტი თანასწორობისთვის ბრძოლაზე გვიყვება და გვაფრთხილებს, რომ თუ ვინმეს ეს ისტორიები ძარღვს არ შეუტოკებს, ფერადკანიანი მოახლის მინი ჯექსონის მიერ, თეთრკანიანი დიასახლისისთვის, ჰილისთვის მირთმეული შოკოლადის ტორტი მისთვისაც დამსახურებული იქნება. ყოველი ჩვენგანი გაბმულია საერთობადეში და ყველაფერი, რაც ერთ ადამიანზე გავლენას ახდენს, სხვებსაც ეხება. არასოდ ეს არის გვიან დაიწყო ბრძოლა თანასწორობისთვის, თავისუფლებისთვის და ეს დღევანდელი თანამედროვე სამყაროს გამოწვევაც არის. Glory, glory.
სხვათა შორის ავტორი წიგნზე 5 წლის განმავლობაში მუშაობდა და ძალიან ბევრ ბერმა ლიტერატურულმა აგენტმა უარი უთხრა ამ წიგნის დაბეჭდაზე. 60-ჯერ მიიღო უარიო მომგონია საერთოდ. თუმცა გამოვიდა და მაშინვე დაიბეჭდა ერთ-ერთ ამერიკულ გაზეთში ასეთი შეფასება ამ წიგნის, რომ ეს სული შემძრელი ამბავი არის ნიჭიერი მწერლის შესანიშნავი დებიუტი და მართლაც ასე მოხდა, იმიტომ რომ 35 სხვა ქვეყანაში გამოიცა, ითარგმნა ძალიან ბევრ ენაზე და ბედნიერებაა, რომ ქართულ კითხვასაც აქვს საშუალება უკვე ქართულ ენაზე გაეცნოს ამ წიგნს. მაგრამ დიდი საქმეები ზოგადად ეს რთულად იწყება წინაღობებით. დაბრკოლებების გადალახვა ასაჭირო ხოლმე, რომ დღეს ინახე იხილოს. თემა რასიზმი. პოპულარულიც არის, როგორც სიუჟეტში იყო ნათქვამი, აქტუალურიც არის დღესაც კი და ასევე ძალიან პოპულისტურია, ხომ? ეს არის თემა, რომელიც მკითხველს იზიდავს, მკითხველს აინტერესებს, მკითხველის ინტერესი დიდია ამ შემთხვევაში. როგორ ფიქრობ, კეთრინ სტოკეთის წიგნი იქნებოდა ასეთივე პოპულარული, რომ ყოფილიყო სხვა თემაზე? თუ გარკვეულწილად თემამ განაპირობა ამ წიგნის პოპულარობა? მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა. თავისთავად თემა რასიზმი, როგორც ასეთი და განსაკუთრებით მაშინ 60-იან წლებში ძალიან მწვავე პრობლემა იყო. ეს პრობლემა დღესაც დგას არა მარტო, ვთქვათ, ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებში, არამედ იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში რასიზმი დღეს ერთ-ერთი მთავარი მწვავე პრობლემაა. კი, გამოკითხების მიხედვით პირველ ადგილზეც კი დგას ეს პრობლემა. თუმცა წიგნის თემას რაც შეეხება ხება სხვა თემაზე ალბათ გააჩნია თემასაც. თავისთავად წიგნი კომერციული რომ იყოს, უნდა შეერჩეს ისეთი თემა, რომელიც კითხველი დაინტერესება და კითხველის დიდ მასაზე იქნება გათვალისწინებული. კი, თუმცა ეს თემა სწორედ ამაში, ამ თემის ცუდი შედარება, მაგრამ ხიბლი, რომ ინტერესი იწვევს კითხულში, იმიტომ რომ თითოეულ ჩვენთაგანში ბევრი შეკითხვა არსებობს. შეიძლება ვამბობთ, რომ ვართ ლიბერალები, შეიძლება ვიღაცაც პირდაპირ ამბობდეს, რომ არა, მე კონსერვატორი ორი ვარ, მე აი მაგალითად ხშირად მსმენია ჩემ შვილს შავკანიანს ან სხვა ეროვნების წარმომადგენელს ვერ გავაყოლებ ცოლად, ქმრად, არ ვიცი, ოჯახს არ შევაქმნევინებ. ეს თემა ყოველთვის აქტუალურია და ყოველთვის გვაინტერესებს ხვების მოსაზრება ამ თემებთან დაკავშირებით. შესაბამისად, ან წერალს ალბათ ძალიან ბუნებრივად ამ პროცესის ნაწილია, ხო, როგორც მოქალაქე და ადამიანი და შეიძლება ესე მარკეტინგულად კი ერჩევს თემას, არამედ ბუნებრივად აწუხებს და ეს არის მისი სატკივარი, რომელიც წერება. იმ გარემოში ცხოვრობდა, სად იმ გარემოში გაიზარდა, სადაც ეს ყველაფერი მისი რეალობაა, გამოცდილება იყო. ეს ყობა წიგნს და არც შესაძლოა თქვა ფილმსაც, რომ ეს არის ხელოვნურად შექმნილი თემა, რომ წერალმა იშოვოს წიგნის მითუმეტეს, ვიცით, წეღანაც ახსენეთ, რომ წიგნის გამოცემა 60-ჯერ ანუ 60-ჯერ უთხრეს უარი წიგნის დაბეჭდვაზე და ძალიან გაურთულდა ამ წიგნის დაბეჭდვა. არ ვიცი რა იყო ამის მიზეზი, იყო ის, რომ უინტერესოდ მიიჩნიეს გამომცემლებმა, იყო ის, რომ თემა იყო ცოტა საფრთხილო. ჯერ კიდევ ხო, საფრთხილო იყო თემა, როგორც წეღან თქვი, დღესაც ძალიან მწვავე დგას ეს საკითხი. 2014 წლის ზაფხული გავხსნათ, ქალაქ ფერგიუსონში მომხდარი ამბავი, ხო? მაიკ ბრაუნის სიტუაცია, 18 წლის ბიჭი რომ პოლიციელმა დახვდა, ექვსი ტყვია ესროლა, ნუ მთელი გამოსვლები იყო. ანუ ამდენი ხნის შემდეგაც კი და მიუხედავად ყველაფრისა ეს პრობლემა დგას. კი, ეს პრობლემა დგას. თვითონ აი ეს პრობლემა 60-იანი წლების ამერიკის პრობლემა შემდეგ წიგნში და ფილმში რამდენად რეალურად არის ნაჩვენები? თუ იმას გულისხმობთ, აი ისტორიული სინამდვილე რამდენად ცოცხლდება შენთვის, როდესაც ან წიგნის ფურცლებს კითხულობ, ან თქვა უყურებ. თუ იმას გულისხმობთ, რომ წიგნი და ფილმი ერთ-ერთში უნდა ასახავდეს ერთმანეთს, მე ამ მოსაზრებას მიჭირს, რომ დავეთანხმო, იმიტომ რომ რეჟისორი თავისუფალია გადმოცემაში, მაგრამ აქ ძალიან საინტერესო არის ის, რომ წიგნის ავტორი და რეჟისორი მეგობრები არიან, ანუ მათ ესმით ერთმანეთის და ამ შემთხვევაში უკვე მგონია, რომ კარგი ტანდემი შედგა ჭიდრო. ძალიან ხო, კარგად მოხდა ამის გადმოცემა, რაც წიგნში იყო, იმიტომ რომ ნუ ის ადამიანი, ესენი ეცნობენ ერთმანეთს, იციან, გამოვლილი აქვთ, ნანახი აქვთ და ნუ ძალიან კარგად მოხდა ამის გადმოტანა უკვე ეკრანზე და მსახიობებმაც მე პირადად გონი არ შეიძლება თამბეჭდავრივაზე იყო, კი, არ შეიძლება მაგის აღნიშნა. ძალიან იყო სამსახიობო. ნამდვილად ოსკარი მიიღო მეორე ხარისხოვანი როლისთვის და საუკეთესო ფილმის კატეგორიაშიც იყო თავად ფილმი. ხო,
Gadagebuli aris, nu gadagebazi ar saubro profesoret tema gadmotaneli aris, chota komediur zhanrshi, an yumori akhasiatebs, chota dramats aris, ara ki ki. Tumtsa dramats aris, ik rotsa gonia ro kve ikantvirtva da, ukve lagat ukhureb, utsbat ik mosamsakhures akaveben. Tumtsa ai es qumroba, es qualoferi, me mgoni tragikulia zalian, kho. Ki, tu ara kia sigrme, ai am shemtkhoveshi simsubuke knis tu ara im sigrmis deficits, ai am shemtkhoveshi. Мем гони я цотак мнис, ки. Ну им фильмебис ган ганцховабит, рац твен чамотвалет 12 цели, эс иго мартла шокерабу. Митуметес 12 цели ихо упро мзимия, маграм ай батлери, ну игиве мосамсахурат, мсахурат შეიძლება итамос эсец. А эс чемтус киде упро саинтересоа, имиторо 60-ანების პროტეს და მთლიანად ამ მოძრაობას, ამ ერთი კაცის ცხოვრება მთლიანად ასახავს. მე ფოკა ისახება მის ცხოვრებაში. Да, амит არის ძალიან საინტერესო ჩემთვის ეს ფილმი. Упро გამრწობილია იქ Black Panther, ანუ შავი პანტერას მოძრაობა, იქ Martin Luther King-ის სიკვდილი, Kennedy-ის, აი ძალიან საინტერესოთ არის. მაშინ ესე დავსვათ საკითხი, აი ამ ფილმის მსგავსი ჟანრის და თემატიკის ფილმებს შორის კონკრეტულად ამ ფილმის ღირსება რა არის? გამორჩეული რითია? აა ალბათ გამორჩეული არის იმით, რომ უშუალოდ იმ პერიოდში მცხოვრები ადამიანის მიერ არის დაწერილი და ასევე გადაღებული. ანუ უფრო ახლოს აქვთ ეს და გააზრებული ხო რა ძალიან ბუნებრივია, იმიტომ რომ ამ პრობლემას რა გამოვლილი აქვთ ეს 60-ანების მოძრაობა რასიზმის წინააღმდეგ და ეს ეთყობა კიდეც ფილმს. აი ერთი მომენტი რომ გავხსენოთ ფილმში, როდესაც ტელევიზორში გადმოსემენ კენედის სიკვდილის ფაქტს. მან ოჯახში არის ესეთი სცენა, ანუ თეთრკანიანების ხედან დივანზე და მსახურები გამოდიან. ბექგრაუნდზე არიან მსახურები და ანუ კენედის, აი ხა რაღაც შეიძლება დავხსნათ. კენედის სიკვდილმა გაერთიანა იმ რამდენიმე წამის განმავლობაში თეთრკანიანების და შავკანიანების. ეს ძალიან კარგად არის გადმოტანილი ფილმში ეს მომენტი. ანუ ამიტომ ამოფრო ფილმი ბევრისგან გამიგია რომ არ არის ეს ფილმი კარგი ეკრანიზება, ანუ არ ვარგა. მე მიჭირს დავეთახმო, იმიტომ რომ ფილმში აი ეს წერტილოვანი დარტყმები, რაც მაყურებელმა უნდა მიიღოს, მგონია რომ არის და ძალიან ეს არის ციგნის შემთხვევაში და ფილმის შემთხვევაში, როდესაც უყურებ, გიჩნდება პროტესტი რომ ხმა იმაღლო რასიზმის წინააღმდეგ, კი ამ იმის საშუალება ეს ციგნის და ფილმის. პროტესტი, კი, მეტნაკლებად აჩენს პროტესტის გრძნობასაც, კი, აჩენს. პრინციპში მე არასწორი თანმიმდევრობით მაქვს ფილმები ნანახი, ასე რომ ვთქვა. არაქრონოლოგიურად, ხო. მე რო პირველი ეს ფილმი მენახა, მე 12 წელი მონად და მე ბატლერი, ხო? თანდათან განვითარდა, ხო, ესე გამოვიდა. და მე ჯერ ის ორი ვნახე და შემდეგ უკვე რო გავიგე ამ ფილმში, ხო, მე ვნახე უკვე ეს ფილმი. ალბათ უფრო მეტად მექნებოდა უკვე დაალაგებულად განვითარება, step by step პრინციპით რა. კინობიბლიოთეკის ერთ-ერთი ხიბლი ალბათ ისიც არის, რომ როდესაც ანუ ციგნთან მისვლის პრობლემა აქაც დგას და როდესაც თქვათ მაყურებელს უკვე უყვარს ესა თუ ის გმირი თუ ესა თუ ის ამბავი განცდილი აქვს და შესაძლოა აქვს მოთხოვნილება კიდევ ერთხელ დაუბრუნდეს იმ სამყაროს, შემდეგ უფრო ადვილად მიდის ციგნთან და ყიდულობს უკვე ავტორის ანუ დედანს. ანუ წარმატებული ეკრანიზაცია კიდევ ერთი კარგი საწინდარია იმისა, რომ ციგნს დაუბრუნდეს იმ კითხვაზე. კი, ამის დასაწყისში რაღაცნაირად ვადარებდით ერთმანეთს, რომ ალჯობია და მოდი ვთქვათ, რომ ეს არის ერთმანეთის შემადგენელი ნაწილი. ერთმანეთის შემავსებელია, აცოცხლებს ერთმანეთს. აუცილებელია ფილმებსაც უყუროთ, აუცილებელია წიგნებიც წავიკითხოთ, იმიტომ რომ ბუნებრივია სხვადასხვა რამის შევიტყობთ და გავიგებთ და შევიძენთ. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, ჩვენთან ხართ, შევისვენებთ და რეკლამის შემდეგ უკვე ვისაუბრებთ თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალზე, ასე რომ დაგვალაგეთ.